Ნაცემი ოპერატორი და დამტრაული ვიდეო კამერა, როგორიც ძიებს პოლიცია მედიაზე თავდასხმის მორი ფაქტს და რატომ გარცელდა ინფორმაცია სტუდია GNS-ის გადამღები ჯგუფის კერძო საკუთრებაში შეჭრის შესახებ. მაშინ როცა ჟურნალისტი და ოპერატორი, რომელიც სასტიკად არის, ნაცემი ჭიშკრის გარეთ იდგნენ. მედიის წარმომადგენლებს ფიზიკური შეურაცხყოფა საამქროს მეპატრონეებმა მიაყენეს, თუმცა მამაშვილი ჭიჭიაშვილები იტყუებიან, რომ მათ ჟურნალისტები სახლში შეუვარდნენ და ბავშვები დააწიოკეს. კვირის რეპორტაჟი რეპორტაჟ სახმეტაში ხეთყის მასობრივ ჩეხვასა და უკანონო სახერხს საამქროებზე აკეთებს. Камера არის დამტრეული. Камერის წარმოება უნდა და არ ვაკანდი რა. GNS-ის ჟურნალისტებს ვასილ დაბრუნდაშვილს და ბაჩო ბულისტერიას ახმეტაში ფიზიკურად დაუსწორდნენ. დამტრეულია სტუდიის კუთვნილი ვიდეო კამერა და მიკროფონი. ნანა ლეჟავას გადაცემა კვირის რეპორტაჟი ჟურნალისტები ახმეტაში ხეთყის უკანონოდ ჩეხვის ფარგზე სიუჟეტს ამზადებდნენ. ერთ-ერთ გადამამუშავებელ საწარმოს ჭიჭიაშვილები ფლობენ. მამაშვილი გადამღები ჯგუფის გამოჩენამ გააღიზიანა. თქვენი სახელი და გვარი უკაცრავად. მაგრამ ჩემი სახელი და გვარი ქერაში გაინტერესებს. მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჟურნალისტი, მიაყენეთ შეურაცხყოფა და თქვენს წინა მე ეზოში შემომივარდნენ და არ გადიოდნენ და ამ შემთხვევაში კი ეზოში შემ კი დარწმუნებული. მასალა რომ ნახოთ, სადაც არავინ არ გივარდნენ. აი ეზოში გადაიღოთ ის მასალა. თქვენ გინდოდათ კამერის და კასეტის წართმევა, რაც ვერ მოახერხეთ. არ წართმევა არ გინდოდა. აი კამერა ეს ყველაფერი არის გადაღებული. კი ბატონო. ეს ყველაფერი არის გადაღებული. ჭიჭიაშვილები ირწმუნებიან, რომ GNS-ის დადამღები ჯგუფი მათ ტერიტორიაზე უკანონოდ შევიდა. თუმცა როგორც GNS-ის თანამშრომლები ამბობენ, ჭიჭიაშვილები მათ თავს მაშინ დაესხნენ, როცა ჟურნალისტები მისდან გადაღების ნებართვას ითხოვდნენ. დაზარალებულებმა ღამით თავად მიაკითხეს ახმეტის პოლიციას, თუმცა სამართალდამცველებმა ისინი მხოლოდ დღეს დაკითხეს. პოლიციამ საქმე სხეულის მსუბუქი დაზიანების მუხლით აღწრა. დღესვე შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას არცელებს, სადაც ნათქვამია, რომ პოლიცია საჩივრით ჭიჭიაშვილებმაც მიმართეს. ჭიჭიაშვილის განცხადებით მათ სტუდია GNS-ის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი და ოპერატორი ბაჩანა ბულისკერია მათ კუთვნილ ტერიტორიაზე უნებართვოდ შეიჭრნენ. მათ თხოვნის მიუხედავად არ დატოვეს ტერიტორია, რასაც მოყვა შელაპარაკება და ჩხუბი. შიდაგან საქმეთა სამინისტრო ტყუის, როცა ესეთ ინფორმაციას არცელებს, იმიტომ რომ ჩვენ არავისთან არ შევჭრილოართ, ამის საჭიროება არ არსებობდა და რომ არსებული იყოს, ჩვენ ესეთი ტაქტიკით და ესეთი მეთოდებით არ მოქმედებთ. ეს არ არის ჩვენი სტილი, სადღაც შეჭრა და ინფორმაციის ასე გამოძალა, ეს არის სხვა სამსახურების სტილი და სხვა ტელევიზიების სტილი. სხვათა შორის იმ ტელევიზიების სტილი, რომლებიც შიდაგან საქმეთა სამინისტროსთან დაასოცირდებიან. გადარჩა კასეტა, რომელზეც ყველაფერია დაფიქსირებული და ჩანს სად დაიწყო საერთოდ ეს საუბარი, სად დაიწყო ჩხუბი. ეს ჟურნალისტები არ შესულან არანაირ კერძო ტერიტორიაზე. ისინი იდგნენ ჭიშკართან, როდესაც ეს ადამიანი გამოვიდა და პირდაპირ როგორც კი გაიგო თემა, დაიწყო აგრესია ჟურნალისტებზე. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ჭიჭიაშვილების ოჯახს ახლო ურთიერთობა აქვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე დია ლორთრიფანიძესთან და მის ძმასთან, კუდის კახეთის სამმართველოს უფროსთან დავით ლორთრიფანიძესთან. ჟურნალისტების ცემის ფარც აპროტესტებს მედია ექსპერტის ვიატქორიძე და ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპასუხისმგებლო განცხადება გაავრცელა, რითაც კიდევ ერთხელ შეზღუდა ჟურნალისტების უფლებები. პოლიცია თავისი აი ესეთი უპასუხისმგებლო განცხადებით დღეს წაახალისა ყველა ეს ადამიანი, ვინც შეიძლება ხვალზე გამოჩნდნენ ჟურნალისტების ობიექტივის ფოკუსში და რომელთა საქმიანობაზე, რომელთა კორუფციულ გარიგებებზე შეიძლება ძალიან ბევრი მასალა მომზადდეს. გადაცემა კვირის რეპორტაჟში ჟურნალისტები დამნაშავეების დასჯას და მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. რაც შეეხება ჭიჭიაშვილებს, წუხალმათ კიდევ ერთი კამერა დაამტვრიეს. ის სააგენტო ინფოცხრას ეკუთვნოდა. ჭიჭიაშვილებმა მეცხრე არხთან GNS-ის ინციდენტიც უარყვეს და ინფოცხრის კამერის ამბავიც.